მოგესალმებით. მოგიხსენებათ, დღეს მეოცე დღეა 28 ნოემბრიდან, როდესაც საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება მიზნობრივი შეზღუდვების დაწესების შესახებ ქვეყანაში, თაობაზე. დღეს ჩვენ შეგვიძლია როგორც გარდამავალი შედეგი განვაცხადოთ, რომ ჩვენ შევძელით ინფექციის გავრცელების შეჩერება, ტემპების შეჩერება, რამაც მოგვცა იმის შესაძლებლობა, რომ ციფრები მიუხედავად ტესტირების პრინციპულად უფრო გაზრდილი რაოდენობისა, ინფიცირების შემთხვევების რაოდენობა შედარებით სტაბილურია. უფრო მეტიც, დღეს შეიძლება ვთქვათ, რომ პირველად ბოლო თვეების განმავლობაში 17000-ზე მეტი ტესტის პირობებში ინფიცირების 3000-ზე ნაკლები შემთხვევა გვაქვს. ეს, რა თქმა უნდა, გვაძლევს მხოლოდ და მხოლოდ ფრთხილი ოპტიმიზმის შესაძლებლობას. კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ ფრთხილი ოპტიმიზმის შესაძლებლობას, რამე თუ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პირველი შედეგი, პირველი მიზნის მიღწევის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, როდესაც ჩვენ ვამბობდით, რომ პირველი ამოცანა გახლდათ გავრცელების სისწრაფის შეჩერება, რაც ჩვენ მოვახერხეთ. მაგრამ დღეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ევროპაში, როდესაც ინფექციის გავრცელება ყოველდღიურად, თითქმის ყოველდღიურად ახალ რეკორდებს ამყარებს, როდესაც ევროპული სახელმწიფოები სულ უფრო და უფრო ამკაცრებენ შეზღუდვებს, საახალწლო საშობაო შეზღუდვებს მათ შორის. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ თითოეული ჩვენი შემდგომი ნაბიჯი იყოს პირველ რიგში პასუხისმგებლიანი და გონივრული. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს გარდამავალი მცირედი მიღწევა, შედეგი, რომელიც ჩვენ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ გვაქვს, პირველ რიგში შევინარჩუნოთ და პირველ რიგში გაუფრთხილდეთ ჩვენს ხანდაზმულებს, მოხუცებს და ქრონიკული დაავადების მატარებლებს. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ სამწუხაროდ დღეს ბევრ ევროპის ქვეყანაში სიკვდილიანობის რეკორდები მყარდება, ისეთი რეკორდები, რომლებიც მეორე მსოფლიო ომის შემდგომ არ ყოფილა. ჩვენი ძირითადი ამოცანა გახლავთ ის, რომ ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს ხანდაზმულებს და ამ პასუხისმგებლობით, როგორც სახელმწიფომ, ასევე მოქალაქეებმა, ასევე კომპანიებმა და ბიზნესმა, უნდა ვიმოქმედოთ პირველ რიგში, საახალწლო დღეებშიც. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ამ პასუხისმგებლობის გათვალისწინებით წელს ცოტა განსხვავებულად უნდა შევხვდეთ ახალ წელს. ჩვენი საახალწლო ღონისძიებები უნდა იყოს უფრო მოკრძალებული, უფრო ოჯახის წრეში და, რა თქმა უნდა, თავი უნდა ავარიდოთ დიდ წვეულებებს. ჩვენთვის შეიძლება ასე ჩვეულ დიდ წვეულებებს, საახალწლო წვეულებებს, მაგრამ უნდა გვესმოდეს, რომ წელს განსაკუთრებული წელია. განსაკუთრებული წელია გამოწვევებით და დიდი მნიშვნელობა ექნება ჩვენი შემდგომი ეკონომიკური აღდგენისთვის, თუ როგორ გავართმევთ ჩვენ თავს პირველ რიგში ამ საახალწლო დღესასწაულებს. მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი მიღწევა, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ასევე თქვათ, როგორც ასევე გარდამავალი შედეგი, პირბადი სტარება ქვეყანაში გაზრდილია დაახლოებით 65%-მდე, თუმცა ესეც არ არის საკმარისი. ჩვენი მიზანი უნდა გახლდეთ 90-95%. ეს ის მონაცემებია, როდესაც ჩვენ შეგვეძლება უკვე ეკონომიკის უფრო თამამად გახსნა. და ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ. პირველ რიგში კიდევ ერთხელ აღნიშნავ ჩვენს ხანდაზმულებზე, ჩვენს მოხუცებზე, ქრონიკული დაავადების მატარებელ ჩვენს მოქალაქეებზე და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი მობილურობა შევინარჩუნოთ დაბალ დონეზე, ან გავზარდოთ მაშინ, როდესაც ყველა რისკი გადაზღვეული გვექნება და გავაკეთოთ ეს უაღრესად გონივრულად. ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა ერთმანეთის, ჩვენი მოქალაქეების და კიდევ ერთხელ აღნიშნავ ჩვენი ხანდაზმულების წინაშე. მოგეხსენებათ, რომ ასევე 28 ნოემბერს დაწყებული მიზნობრივი შეზღუდვების საპასუხოდ საქართველოს მთავრობამ გამოაცხადა მეოთხე ტალღა მოქალაქეების მიზნობრივი სოციალური მხარდაჭერის დახმარების, ერთჯერადი სამოსლარიან დახმარებას გულისხმობ. დღეის მდგომარეობით უკვე მიღებული არის 75000-ზე მეტი განაცხადი, რომელთანაც 54000 განაცხადი უკვე დაკმაყოფილებულია და, რა თქმა უნდა, ჩვენ ახალ წლამდე ყველა განაცხადს, რომელიც იქნება მიღებული ჩვენი მოქალაქეების მხრიდან, დავაკმაყოფილებთ. მინდა ასევე გითხრათ სასიხარულო, ასე ვთქვათ, შეფასების შესახებ, რომელიც გააკეთა OECD-მ, ეს გახლავთ ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაცია, რომელმაც ხაზგასმით აღნიშნა, რომ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების თვალსაზრისით, მოზიდვის თვალსაზრისით, საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ქვეყანა. უფრო კონკრეტულად რო თქვათ, ჩვენ დავიკავეთ მერვე ადგილი 82 ქვეყანას შორის. ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ დღეს საქართველოს მთავრობის მიერ გატარებული რეფორმები და საკანონმდებლო ცვლილებები თანაბარ პირობებში აყენებს როგორც ადგილობრივ ბიზნესს, ასევე უცხოურ ინვესტორებს, რაც არის სერიოზული მიღწევა, თუმცა ასევე ჩვენ გვაქვს მიღებული რეკომენდაცია გავაგრძელოთ სტრუქტურული რეფორმები და ასევე შევიმუშაოთ ერთიანი სტრატეგია ქვეყანაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვის. ეს დავალება ეკონომიკის სამინისტროს უკვე მიღებული აქვს და ამაზე ისინი მუშაობენ.
Garda amisa me gushin shedga, საერთაშორისო სავალუტო ფონდის შემდგომი მეშვიდე შეხვედრა, სადაც განხილული იყო საქართველოს პროგრამის შესრულების მეშვიდე ეტაპი. Ამ განხილვის დროსაც კიდევ ერთხელ დადასტურდა საქართველოს მიღწევები ეკონომიკური თვალსაზრისით, განსაკუთრებით ეკონომიკური კრიზისის საპასუხოდ მთავრობის მიერ მიღებული მხარდაჭერის და კონკრეტული კომპანიების მხარდაჭერის კონკრეტული გეგმა. Აქვე აღნიშნული იქნა, რომ საქართველოს შემდგომი 21 წლის ეკონომიკური ზრდა იქნება დაახლოებით 4-3%, თუმცა ასევე აქაც აღნიშნული იქნა, რომ ჩვენ ერთმნიშვნელოვნად უნდა გავაგრძელოთ სტრუქტურული რეფორმები და ასევე უნდა ყურადღება გავამახვილოთ მაკროეკონომიკური მაჩვენებლების შესრულების დისციპლინაზე. ეს თითოეულ ჩვენ განსახება, რამე თუ ითვალისწინებს როგორც ხარჯვით ნაწილს, ასევე საშემოსავლო ნაწილს, აუცილებელია, რომ ჩვენ 21 წელი, ეკონომიკური წელი, უაღრესად ფრთხილად და გონივრულად გავატაროთ. ეს არის ის ეკონომიკური სწრაფი პოსტკრიზისული აღდგენის პოტენციალი, რომელიც უნდა შეუნარჩუნოთ როგორც ქვეყნის ეკონომიკას, ასევე თითოეულს ჩვენს მოქალაქეს. ასევე მინდა გაგახსენოთ, რომ საქართველო იყო პირველი ქვეყანა, რომელმაც საერთაშორისო სავალუტო ფონდთან კრიზისული პანდემიის პირობებში ეკონომიკური კრიზისული პროგრამა დაამტკიცა და ეს იყო შესაძლებლობა, რომელმაც ჩვენ მოგცა დონორი ორგანიზაციებისგან მიგვეღო სწრაფად დახმარება. მინდა ასევე გითხრათ, რომ უკვე ამ კვირიდან დაიწყო მთავრობის ანგარიშების წარდგენა მოქალაქეებისათვის, ამას აკეთებენ თითოეული ჩვენი სამინისტროს წარმომადგენლები. ეს ღონისძიებები გაგრძელდება წლის ბოლომდე, თითოეული სამინისტრო წარდგება მოქალაქეების წინაშე, განსაკუთრებით ხაზგასმით უნდა აღნიშნო მნიშვნელობა წლევანდელი ანგარიშების ჩაბარების, რამაც ყველას მოგეხსენებათ, ეს არის საკმაოდ მძიმე წელი 2020 წელი ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე პანდემიის გამოწვევების თვალსაზრისით და რა თქმა უნდა უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ეფექტურად იმუშავა თითოეულმა სამინისტრომ. ჩვენს მოქალაქეებს მინდა უთხრა, რომ ეს ანგარიშები ღია, ასევე მედია საშუალებით შეიძლება მათი ნახვა, ისევე როგორც ოპონენტებს მინდა მოუწოდო, რომ ეს ის პლატფორმაა, სადაც ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს შევეჯიბროთ უფრო კარგი მნიშვნელოვანი საქმეების კეთებაში ჩვენი ქვეყნისთვის. განსაკუთრებით დღეს, როდესაც ყველას კარგად გვესმის, რომ 2021 წელი იქნება გამოწვევებით სავსე პირველ რიგში ეკონომიკური თვალსაზრისით და უაღრესად დიდი მნიშვნელობა ექნება გონივრულ ეფექტიან ერთობლივ მუშაობას. მადლობა და შეუდგეთ მთავრობის ხდომას.